რეალურად მიდის ანექსიის პროცესი და მე ამ განცხადებას ველოდებოდი ჩვენ არაერთხელ გვისაუბრიათ ეთერში რომ ენგურის ხიდზე დაიწყო დიდი მშენებლობა რათაც ეხება დიდისა გამშვების საბაჟო პუნქტი და იცით თქვენ რომ არანაირი ტურთების მიმოსვლა არ არის და დღეს რა დიდ საბაჟო პუნქტზე საუბარი საუბარი არის კინიგზის ლიანდაგზეც რომელზეც გადატურთები მოხდება საუბარი არის დიდი ავტომანქანების მიღებაზე საუბარი არის მოქალაქეების გადასვლასთან დაკავშირებით გარკვეული დამატებითი ბარიერების შექმნაზე ის რაც იყო ფსოუზე გადმოდის ენგურზე. როდესაც შენებლობა დაიწყო, მაშინ ჩვენ თქვით და არაერთხი განცხადება გავაკეთე, რომ მზადდება ფსოუს საზღვრის გახსნა და მიერთება. სხვა ლოგიკური ახსნა ამას არ ქონდა. ამხელა თანხის და ამხელა ინფრასტრუქტურის დახარჯვა თუ არ ვწდები ფორმულამ გააცელა ეს კადრები, როდესაც ექსკლუზივად როდესაც ხდებოდა ენგურის ხიძე, ხო? ამხელა თანხების დახარჯვა ისე არ ხდება. ესე იგი დღეს ინფრასტრუქტურა ფაქტურად მზად არის, ბოლომდე არ არის დასრულებული, მაგრამ ძალიან მარე დასრულდება. ამიტომ დაიწყეს, თქვათ, ფსოუზე ეს საკითხების მოხსნა და საუბარი რომ მომავალში დეკლარირება იმისა, რომ მომავალში საერთოდ იქნება თავისუფალი მიმოსვლა და არანაირი საზღვარი არ იქნება. რა თქმა უნდა, არ იქნება საზღვარი, როდესაც ეს საზღვარი გადმოდის ენგურზე, აქ არის მნიშვნელოვანი, რომ რა პოზიციაში არის ქართული სახელმწიფო, ჩვენ ამაზე ღიად უნდა დავიწყოთ საუბარი, რომ ეს არის ანექსიის ნიშნები, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ეს რაღაცას საზღვარი იწევს, ინფრასტრუქტურა უერთდება რუსულ ინფრასტრუქტურას, ეს თქვათ ყალებში დამოუკიდებლობა წაშლილი არის აფხაზური, მაგრამ თავარი თემა რა არის? თავარი თემა არის ის, რომ კითხვა რატომ აქ? რატომ ზარდება კინიგზის მონაკვეთი აი ამ ტურთების მისაღებად? რატო ხარჯავს უცეთი ფულს ენგურზე? ეს არის ჩემთვის თავარი კითხვა. ხო არ მზარდება კინიგზის გახსნა ან რაღაც ახალი მოქმედებები, იმიტომ რომ ყველა წინაპირობა ამასთან დაკავშირებით არის. ოჩამჩირემდე აღდგენილია კინიგზა. დაუბარია ეს დარჩენილია მონაკვეთი ოჩამჩირე, თქვათ, ენგური და ენგურზე მიდის ამხელა დიდი მშენებლობა. ესე იგი, ის პატარა მონაკვეთი დაახლოებით ერთვიანი სამუშაო არ და თავისუფლად განხორციელდება, ალბათ რაღაც X დღეს ელოდებიან და რაღაც ბძანებას ელოდებიან. სხვა ინფრასტრუქტურა ამისთვის მზად არის. ეს არის ჩემთვის თავი კითხვა. იხსნება საზღვარი ფსოუზე და რეალურად საზღვარი ხდება ენგური. და პროცესში სად არის საქართველოს ხელისუფლება ბატონო პატა? აი პროცესში ჩვენ შაბლონური განცხადებით ჩვენ ვერ ვხედავთ რეაქციას. ჩვენ პროცესში ვართ, ვერ ვძვით ამერიკას, ვერ ვძვით ევროკავშირს და რუსეთს არა. და რუსეთი მოიწევს. აი ეს პროცესშია საქართველოს დავრობა. რეალობა ხო ეგ არის, ხო? ჩვენ ხედავთ იმას, რომ დღეს არჩევნებიც არის ხო ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ცხინვალში და სასაცილოა 29000 ამომრჩეველი ირჩევს ეგრეთ წოდებულ პარლამენტს. 29000 ამომრჩეველი არის ერთი საკრებულოს არჩევნები ერთ რაიონში საქართველოში, სამეგრელოში მაგალითად, ხო? აგიდან გამომდინარე, აი ამაზე უნდა იყოს დღეს საუბარი და ამაზე უნდა იყოს საუბარი, რომ არანაირი სახელმწიფო წარმონაქმნების სადაც ეს ხდება სეპარატისტების თარეში, სანქციები სეპარატისტებზე გაცემული არ არის. ამიტომ ისინი ხარჯავენ ფულს ამ ინფრასტრუქტურის აღდგენაზე, ცხინვალის სეპარატისტები ემზადებიან მიერთებაზე, რუსეთის აფხაზებს არ უნდათ მიერთება, მაგრამ ინფრასტრუქტურულ მიერთებას აკეთებენ, ჩვენ ამას ვხედავთ და ხდება ფაქტიურად კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ანექსია და ჩვენ პოზიცია არა გვაქვს, ჩვენი პოზიცია ის არის, რომ ვერ ვძვით ევროკავშირს და იმ სტრუქტურას და იმ პარტნიორებს, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ჩვენი უსაფრთხოება და ის უსაფრთხოების ქოლგა, რომელიც არის. ბატონ პატა, თქვენ ელოდები თუ არა წინასაარჩევნოდ ხელისუფლებამ გარკვეული ეს პოპულისტური ნაბიჯები გადადგა საიმისოთ, რომ მიიზიდოს ამორჩეულ გარკვეულ რაოდენობა იმავე საუკეთესო ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ჩვენ ნახეთ ოკუპირებული ტერიტორიებიდან გამოხმაურება, რომ ეს არის უპერსპექტივო პოპულისტური განცხადებები, ამ მიმართულებით აი გარეჯის საქართველოს შექმნელებისგან ჩვენ უნდა ველოდო თუ არა აი ამ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ არ გამოუვათ ეგ რიტორიკა და რატო არ გამო მოუვათ დაიწყეს ნახეთ თქვენ იყო რაღაც მომენტები თუ აკვირდებით TikTok პლატფორმებზე და YouTube-ებზე თითქოს და რაღაცა ეს კანონის გამო იცვლება აფხაზეთს გვიბრუნები ნუ სასაცილოა ჯერ ერთი რუსეთს არადოს აპლიარ დაუბრუნები არასოდეს ერთხელ გაყიდა ალიასკა გაყიდა თუ რაღაც არ დაუბრუნები არავის არაფერ ეს ერთი მეორე თემა ის არის რომ როდესაც ეს რაღაცეები წავიდა და აფხაზეთში დაიწყო დუღილი პირდაპირ განცხადება გააკეთა კოსაჩომმა და პუშკომმა რომელსაც ყვა და იმ ზატულინმაც რომ არს გაიფიქროთ რაზეა საერთოდ საუბარი, ეს არის დაკარგულია და კობახიძეს გამოსვლასაც როდესაც მან თქვა რომ 30 წელს ერთად ვიქნებით ევროკავშირში აფხაზები და ჩვენ სიზმრები უწოდა, ხო? ესე იგი რუსებმა ერთი დღეც ვერ მოითმინეს
დაუშვათ შეთამაშებული თამაში რომ ყოფილიყო, თქვა ოცნებისთვის შეეწყოთ ხელი, რომ პირობითად ასეთი განწყობები შეგ ისიც კი ვერ მოითმინეს ერთი დღე. დავით მესიჯშიც არ დაეხმარნენ. ხო, აქედან გამომდინარე, ეს რას ნიშნავს, რომ არანაირი დათმობითი პოლიტიკა არ მიიყვანს იქამდე, რომ ვიღაცა რაღაცა ჩვენ ამის გამო გვაჩქებს. როგორ წარმოგიდგენია თქვენ ახლა, რომ რუსეთმა ამდენი წელი იბრძოლა ჩვენ წინააღმდეგ, ეს ნაღმები ჩადო, რუსეთმა გაანადგურა მოუწყო ეთნიკური წვენა ქართველებს, რუსეთმა გაანადგურა აფხაზები და ოსები. ნახეთ ხო, 29000 ამომრჩეული დარჩენილი და 12000 ჯარია, ხო? 29000 იქ აფხაზეთში არის რამოდენიმე სამხედრო ბაზა, ნარკოტიკების სრულითარი გავრცელება და ახალგაზრდებთან ადგურებენ ტერიტორიებს, ანექსიას უკეთებენ და დღეს ვიღაცა ფიქრობს იმას, რომ კანონს მიიღებენ საქართველოში რაღაცას, რომელიც შეიძლება ოქტომბრის შემდეგ არ იყოს. ამის გამო აი ეს ყველაფერზე რუსეთი იტყვის ვარს, გეოპოლიტიკაზე იტყვის ვარს, ბაზებზე იტყვის ვარს და გვიბრუნებს ჩვენ სასაცილოა ხო სწორია. აი ბატონ პატო, თქვენ როგორ ფიქრობთ უნდა იყოს თუ არა აი მთავარი სწორება, აი ფოკუსში უნდა იყოს თუ არა 26 ოქტომბერი და აი ამ კონტექსტში მნიშვნელოვანია ვისაუბროთ ქარტის შესახებ, რომელსაც თქვენ აწერთ ხელს, ხო? აი იგივეს ოკუპირებული ტერიტორიებიც აი გათვალისწინებული ამ ყველაფერში და ბუნებრივია ეს პარტიებიც იღებენ პასუხისმგებლობას ამის პოლიტიკის გასავითარებლად, ხო? რეალურად რაზე მოაწერეთ თქვენ ხელი და როგორ ხედავთ პერსპექტივას ამ ქარტის სამომავლოდ, როგორ უნდა დაგვიწყოთ? დავიწყოთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ქარტიაზე ხელმოწერა, რატომ? დაფიქსირება იმისა, რომ არიან პოლიტიკური ძალები, რომელიც რაღაც საკითხში მაინც ერთიანდებიან და ეს არის იგივე საარჩევნო კოდექსი, ეს არის ანტიკორუფციული საკითხებიდან დაკავშირების ცვლილებები, ეს არის პარლამენტის კომპლექტაცია, მთავრობის კომპლექტაცია. ინსტიტუციური რეფორმები. დიახ, ეს მნიშვნელოვანია. და ამიტომაც შევერთით ევროპელ დემოკრატები ჩვენ ამ პლატფორმას და ევროპულ დემოკრატულ ერთობასთან ერთად, რომელიც დავაფუძნეთ, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და საზოგადოებრივ წარმომადგენლებთან ერთად, მაგრამ მთავარი მნიშვნელოვანი რა არის? იცით რატომ აქ რისი თქმა მინდა, რომ ეს ქარტი არის გამარჯვების შემდგომ. მე მაინტერესებს როგორ მივდივართ გამარჯვებამდე. ეს არის ჩემს სამუშაოზე, რადგან ის კარგად დაფიქსირდა, რომ გამარჯვების შემდეგ ესეთი ცვლილებები უნდა განხორციელდეს. ეხლა ჩემი მთავარი კითხვა ოპოზიციის მიმართ, როგორ მივდივართ გამარჯვებამდე? ეს არის მთავარი, თორე მე რეკი ვიცი რაც უნდა გავაკეთო და შევთანხმდით ამას. ამ კითხვაზე თქვენ რა პასუხს იღებთ? იცით რა არის სამწუხაროდ ამ კითხვაზე მე არ მაქვს დადებითი პასუხი და მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იქნება, რომ მოხდეს ოპოზიციის ერთიანობა, მე იმ პოზიციაზე ვარ, რომ ერთიანობის თემა იყოს, იმიტომ რომ საერთო სიაზგურის. დიახ, რატო იცით, უყურეთ, ჩვენ ხედავთ რაღაც. ხა ბევრი არის ამის მოწინააღმდეგე და მესმის მე მათი დღის წესრიგი, მაგრამ ერთი რაღაც არ დაგვავისტეს, რომ სახელმწიფო მანქანა ფინანსურად უზრუნველყოფილი, გადასული ყველანაირ ზღვარს და არანაირ საერთაშორისო პარტნიორების აზრს არ ითვალისწინებს. არანაირი დამკვირვებლების საკითხი, თქვათ, მათი რეკომენდაციები გათვალისწინებული არ იქნება. და დაქსაქსული ოპოზიცია, რომელი პარტია გეგულებათ თქვენ, რომელიც მზად არის ჩაანაცვლოს ქართული ოცნება. და ჩვენ ხო გამოკითხავს, ვთქვათ, ჩვენ ხო ხედავთ ყველა ამას, რომ ერთი პარტია ამას ვერ გააკეთებს. დაქსაქსულობა შეუწყობს ხელს მონოლითობას ხელისუფლების და თქვენ ნახეთ, რომ აი ამ სანქციების ფონზე 84 დეპუტატიდან ერთმაც 93-მდეც არ დავიდა, ხო? ესე იგი მონოლითად განან, კლანური მიდგომა რაღაცა. ესე იგი ესენი საბრძოლოდ წამოვლენ ძალიან მაღალი, ალბათობით ძალიან დიდი ძალებით, ხო? და დაქსაქსულობა, კონკურენცია არაფერს არ მოიტანს. კონკურენცია მოიტანს იმას, რომ ძლიერი იქნება. საერთოდ დაქსაქსულობა არ არის, აქ შესაძლოა განეხილებოდეს გამსხვილება მცირე პარტიებს. არა, უყურეთ, გეთანხმებით, მაგრამ რაც უფრო ნაკლები ცენტრი იქნება, ხო? მე ვარ მომხრე ერთი ცენტრის. რომ ხელისუფლების ცვლილება მოხდეს, რომ საზოგადოებამ და ამომრჩეველმა ნახოს, რომ ერთი ძალა არის, რომელიც მზად არის ჩაანაცვლოს. რაც 2012 წელს იყო, ხო, ის გაერთიანება, რაც იყო ქართული ოცნება, საზოგადოებამ დაიჯერა, რომ ეს ძალა მზად არის ჩაანაცვლოს ნაციონალური მოძრაობა. დღეს საზოგადოება ამაში დარწმუნებული არ არის. ამიტომ არის ეს ძალა მნიშვნელოვანი ჩამოყალიბება. ამიტომ ჩვენ როდესაც ვნახეთ, რომ ეს ასეთი ნაბიჯები არ გადადგმა არ ხდება პოლიტიკური პარტიების მხრიდან, ჩვენ ევროპელ დემოკრატებმა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად და უახლოეს დღეებში თქვენ კიდევ გაიგებთ ბევრ სიახლეებს ამ კუთხით, შექმნით ევროპულ დემოკრატიული პლატფორმა, რომელიც 6 ევროპულ დემოკრატიული ერთობა, რომელიც 6 ნომრით გადის არჩევნებზე და ჩვენი ამოცანა რა არის? ჩვენი ამოცანა არის ის, რომ
პოლიტიკური ამბიციები გადაიწიოს, საზოგადოებრივად წარმომადგენელი ადამიანები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ჩვენ პარტიის სია გავხსენით და ყველა მოვიდეს და ვისაც სურს, აქ სურვილი მიიღოს პოლიტიკაში მონაწილეობა, რატომ? იმიტომ რომ ნდობა პარტიების მიმართ ნაკლებია და საზოგადოების მიმართ ჩვენ ნახეთ, ახალგაზრდული ჯგუფების მიმართ დიდია. ამიტომ ეს იყოს წარმოდგენილი, მოხდეს კონსულტაციები და ამის დაკომპლექტება და ამან შეუწყოს ხელი ამ ერთიანობას. სხვა გამოსავალს თუ კი ეს ასე არ მოხდება და დიდი ალბათობით არ მოხდება ამ შემთხვევაში. დიდი ალბათობა ის წარმატების ფორმულას სათხედავთ. ოპოზიციის წარმატების ფორმულას ამ შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ განხილული იყოს ის, რომ რაც შეიძლება ბევრი მომხრე გამოიყვანოს ყოველმა პარტიამ, ყოველმა პლატფორმამ, ყოველმა ერთობამ, თქვა ამ არჩევნების დღეს. არა ტელევიზიით ილაპარაკოს, არამედ მოიყვანოს თავისი ამომრჩეველი. ეს იქნება პრინციპული თემა. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა, ალბათობა დაქსაქსულობის დროს ხელისუფლების ცვლების ნაკლებია. თუ იქნება რაც უფრო ნაკლები ცენტრი იქნება, თავშოთ ორი, სადა უფრო მეტი ალბათობა ხელისუფლების ცვლების. ეს რეალობაა ახლა. მე არ მიყვარს გძლობებით ლაპარაკი და დარჩა ამდენი დღე, იმდენი დღე ბიზნა გაიქცევა. არავინ არცად არ გაიქცევა. ყველა იბრძოლებს ხელისუფლებიდან ბოლო წუთამდე. არანერი დათმობა მათი მხრიდან არ იქნება, როდესაც შენ სანქციების წინააღმდეგ სანქციების შემოკავთ ფინანსური გეოვნებიან და სახელმწიფოებმა გიზღუდავენ დაფინანსებას თავდაცვის სტრუქტურების ამერიკის ვიზაზე გეოვნებიან რომ უვიზო მიმოსვლას გაძლევ, ოღონდ ეს კანონი არ მიიღო და მაინც ღებულობ. ესე იგი ბოლომდე იბრძოლებს და აქ თუ ვინმე გონია რომ დემოკრატიულად ვაიმე დღე ჩემ ამომრჩევლის ხმა იქნება დაწული და მე შეცვლი ხელისუფლებას, ასე არ იქნება ჩემო კარგებო, არ იქნება თუ არ იქნება ერთიანობა და ამისთვის შემდგომ არჩევნების დღეს უნდა ვიყოთ ყველა მზად.